საღამომშვიდობის საძვირფასო ტელემაყურებლებო, მოგესალმებით, როგორ განწყობაზე ხარ, ზუსტად მინდა ვიცოდე, მაგრამ ამას ვერ მივაღწევ, სამაგეროდ მე მაქვს იდეა, მივაღწევ ესეთ შედეგს, რომ ყოველ შაბათს 22 საათზე მეგათივის ეკრანებზე გაჟღერდეს ჩემი ხმა და არა მარტო ხმა, ჩემი უფუმფულესი გამოსახულება, გადაცემაში პორტრეტი ჩარჩოს გარეშე, თეა შეშელაშვილი მოგესალმებათ და ის მარტო არ არის ჯერ სად არის დავაკონკრეტოთ ადგილმდებარეობა და შემდეგ ვისთან ერთად შეძლებს საღამოს გატარებას თქვენთან ერთად, ამასაც აუცილებლად გეტყვით. მოკლედ ჩვენ სასტუმრო Best Western-ში ვიმყოფებით, ქალაქის შუაგულში, გარდიგარდმო რიონის ნარნარის სუნთქვისა და ასე ვთქვათ, მშვენიერი ჰაერის გათვალისწინებით კარგ ხასიათზე ვართ და საერთოდ კარგ ხასიათზე ვართ, როცა უყურებთ ჩემს გადაცემას, ძალიან დიდი ამბიციები დავაფრქვია, მაგრამ ზუსტად ვიცი ამიტად. მოკლედ გადავიდეთ პირდაპირ საქმეზე, ვინ არის გადაცემის სტუმარი, ვინ დახატავს თავის უცნობ მხარებს, ისაც ცნობილი ადამიანის ამპლუა, თქვენ ძალიან კარგად გახდება თქვენთვის ასაქმელი. მოკლედ მომღერალის სალომე ბაკურაძე არის დღეს ჩვენი სტუმარი. საღამომშვიდობისა. უკვე დავიწყე სიამოვნება თქვენი სმენით. მართლა? ხო, იმიტომ რომ დიდი მადლობა უპირველეს ყოვლისა და უმეორეს ყოვლისა უნდა გითხრათ, რომ თვითონ გადაცემის სპეციფიკა გვიკარნახებს 24 საათი იმას, რომ უნდა ვიყოთ ამ შემთხვევაში თავისუფლები და უნდა გამოვცეთ შიგნიდან ის, რაც გვაქვს. ამ შემთხვევაში ყოველთვის ამას ვცდილობ და თქვენთანაც არაფერი არ მიშლის, ხელს ფანტასტიკური გარემოა. ძალიან დიდი მადლობა რო გვეწვიეთ და ვინც არ იცის, მოდი უთხრათ, რომ შენ აქ არ ახარ სტუმარი. შენ აქ მასპინძელი შეიძლება შეითავსო ქუთაისში. მე უხერხულება ხოლმე, როცა ამას ამბობენ, თუმცა ჩემი გრაფიკიდან გამომდინარე, იმდენად იშვიათობაა ჩემი ამ ქალაქში მოხვედრა, საკუთარ ქალაქში მოხვედრა, რომ მთლად მასპინძელს, ცუდ მასპინძელს უფრო დავარქმევდი ჩემთავს, ვიდრე მასპინძელს მით უმეტეს ისეთ მასპინძელს, როგორც იმერლებს და გუთათურებს შეგვეფერება. საულ არ ეგეთი ტენდენცია, სხვათა შორის ახლა მოდური ხდებაო, მეუბნებიან. ეს ჩემზე არ გავრცელდება, მაგრამ გავრცელდება იმ ადამიანებზე, ვინც წავიდა და მე უკვე დაბრუნების ძალიან დიდი შანსი აქვს, ბრუნდებიანო საკუთარ. იცი რა ისე მომეწონა. რო ჩამოვდივარ ეს ბოლო პერიოდებია ძალიან გამოცოცხლებული, ძალიან ბევრი ლოკაცია დამხვდა ისეთი ათვისებული და ძალიან მიხარია, იმიტომ რომ რა თქმა უნდა ბუნებრივია რომ მიყვარს და ვგიჟდები აქაურობაზე ჩემი დაბადების ადგილი და ყველა შეგნებული ყველაზე საუკეთესო წლები ჩემი სკოლის პერიოდი აქ გავატარე და ბუნებრივია რომ მიყვარს, მაგრამ ის არის კიდე მეორე ამბავი, რომ გიხარია მისი წარმატება, რომ გეამაყება და ზუსტად გრძნობ იმ ყველაფერს, რაც იქ ხდება და გარდა ჩემი სიყვარულისა, ჩემი სიყვარული რამოსატანია ამ ყველაფერთან, მე ვალდებულიც ვარ მიყვარდეს, ჩემს გარშემო ადამიანებს რომლებსაც არანაირი შეხება არ აქვს ქუთაისთან, იმდენად უყვართ, იმდენად ხო, გულშემატკივრები არიან ამ ქალაქის, რომ სუსტად ვიცი, რომ ჯერ არ ყოფილა ეგეთი შემთხვევა, თითქმის არ მახსენდება, რომ მე აქ მარტო ჩამოსულიყო, აუცილებლად თვითონ მეგობარი მომყვება ხოლმე, მეც არ ვარ განებიურებული, როგორც უკვე გითხარით და ხშირად არ მიწევს სამწუხაროდ აქ ჩამოსვლა, მაგრამ სულ მომყავს ხოლმე თითო დესანტი. თითო დესანტი გადმოსხამს ხოლმე სალომე თავის მშობლიურ ქალაქში. არა, რიგ შემთხვევებში ძალიან მომწონს, უმრავლეს შემთხვევებში უფრო სწორად რომ ეს ასე ხდება, რომ ჩვენს ქალაქით შეიძლება ჩვენმა თანაქალაქელებმა მერეია მაყოთ, მაგრამ არსებობენ ისეთები, რომლებიც სახეს უფუჭებენ. არა, ჩვენ ქალაქს ოდითგანვე მოსდევს ისეთი რაღაცეები, რომ საამაყოდ სულ გვაქვს საქმე. მაგრამ ხოლმე ისტორიით და წარსულით ამაყი არ შეგშვენის. კარგია, რომ უნდა აწყვეტით უნდა ვიყოთ. მე ვფიქრობ ადამიანებით უპირველეს ყოვლისა, არა მარტო არქიტექტურული წყობით, არა მარტო მდინარის რიონის დუდუნებით და იმ განწყობით, სადაც ახლა მე ვფიქრობ, რომ ორი ქუთაისელი ქალბატონი შევქმნით. თუმცა დღეს ჩვენი დღეა, აუცილებლად ყველას მივუწევთ თქვენს მაყურებელს დღევანდელი დღე. ყოველთვის ყოფილიყვნენ კეკლუცობის ხასიათზე და ყველაფერი კარგი ხდებოდეს მათ ცხოვრებაში. პორტრეტი ჩარჩოს გარეშე სალომე ბაკურაძის დაიწყებულია უკვე გახსნილად გამომიცხადებია, კითხვების კორიანტელი უნდა დავაყენოთ, მაგრამ არ უნდა იგრძნოს თავი, რომ იცით თქოს ის რაღაც გამოცაკითხვაზეა, გამოცთაზეა და ან კიდე ნეტა რა კითხვებს დასვამს კაკიევა პროსესა და იუტა, ესეთი ფიქრები არ უნდა გქონდეს და დავიწყოთ
ეგეთი კითხვების კორიანტელი შენი სამართლით, ჯერ დავიხატებით უბრალოდ უფერულად, გრაფიკულად, მე გავფერადებით შეგადაშიგ და ბოლოს მე გეგმაში მაქვს ერთი სიურპრიზი, რომელსაც თავხედურად შემოგთავაზებ და ზუსტად ვიცი არ მეტყვი უარს. მე მგონი ხვდები რა სიურპრიზია საუბარი. ხო, და სიურპრიზი, ხო, ნახოთ თუ ვიხდები. მოდი გადავიდეთ ისეთ თემაზე, როგორიც არის ეგეთი პირველი შტრიხი შენს პორტრეტში, აი. ცხოვრების გაგება შენთვის ძნელია, ნაბიჯებს რომ დგამ ბნელია? არა, ჩემი ნაბიჯი არასოდეს არ არის ბნელი. ჩემი ნაბიჯი არის ყოველთვის შემართებული, ყოველთვის გამიზნული, ყოველთვის ბევრი ნაფიქრი და ხშირ შემთხვევაში სწორი. ფერადიცაა, იმიტომ რომ ამ ყველაფერს, ყველა ნაბიჯს არასოდეს არ ვარ დათრგუნული, არასოდეს არ ვარ პესიმიზმით შეპყრობილი. ყველაფერს რაღაცა ოპტიმისტურად, კარგი მყარი ნაბიჯით ვდგამ და ხალისით ამ ყველაფერს, ასე რომ არ არის ბნელი. ეს გასაგებია, მაგრამ იქ სადაც დგამ ნაბიჯი თუ არის სინათლე, ამის თქმა მინდა. მე მგონი ხარ ძალიან თავმდაბლობაში არ ჩამომართ მე ვერ ვთქვა ამაზე, სხვა უნდა ისაუბროს. მაგრამ ხო ამბობენ ხშირად რომ სადაც ნაბიჯს დგამ იქ ყველგან მხიარულება, სიხალისე და მზეანათებს. თავისთავად მიხარი რომ საერთია, ეხა უნებურად მახსენდება. ხო, ამაზე მე არ უნდა ვსაუბრობდე და ვლადიმერ ილიასეს სიტყვები ლენინის ახლა რა მოსატანია, მაგრამ ხო ჩარჩოს გარეშეს იგიჟები გვაქვს ჩვენ და ის ამბობდა თავიდან როცა სოციალისტური წყობის ესეთ პირველ ასე ვთქვათ კვლევებში იყო და რომ შეეკითხეს გემრიელი გაქვთ. ხო არა, კი ბატონო, ჩაის გადასარევია, მადლობა გადაუხადოთ უნდა სასტუმროს Best Western-ის ადმინისტრაციას და ის ამბობდა ესეთ რაღაცას, მოკლედ ჩვენ მივდიოდით წინ ხელისცეცებით. ესე იგი ეს ხელისცეცება იმდენი კაი შედეგი მოიყო 70 წელი ურღვევდა ლეგენდარული გააკეთა იმპერია. სოციალიზმი დაერუღა და სალომე ახლა აგზელებს თავის პორტრეტის დახატვას, იქ სადაც ყველაფერი მახარებს და თუნდაც შლიფრთებს. სად არის? ყველგან ვცდილობ ამ ადგილის მოძებნას, ეს იქნება ჩემს ქვეყანაში, ჩემს ქალაქში თუ ჩემს ოჯახში, საზღვრებს გარეთაც. ყველგან ვცდილობ ჩემს გარშემო ადამიანებისთვის კომფორტის შექმნას. ზოგადად ზოგჯერ მიწუწუნია ამ თემასთან დაკავშირებით, რომ ძალიან ხშირად უთქვამთ, რომ კომფორტული ადამიანი ვარ და ზოგჯერ შევწუხებული ვარ, იმიტომ რომ თავს ვიყენებ ისეთ მდგომარეობაში, რომ თავარია ჩემს გამოხალხი იყოს კომფორტში და მე ვიქნები თუ არა ამაზე არც ვფიქრობ. ამიტომ სადაც მივდივარ, ყოველთვის ვცდილობ, რომ ლაღი ვიყო, ყოველთვის ვცდილობ, რომ ჩემს გარშემო ადამიანებმა თავი კარგად იგრძნონ და მათი განცდილი სიამოვნება მეც მიბრუნდება და შემდეგ ამით მეც ძალიან ვკაიფობ, რომ ხედავ, რომ ეს ადამიანები ჩემთან ერთად ბედნიერები არიან, აი იქ მართლა ვშლიფრთებს. სალომე, ესეთი რაღაცა ბევრს არ გამოდის, მიუხედავად ბევრი მცდელობისა და ძალისხმევისა, არ გამოდის, რომ იმის ირგვლივ ადამიანები იყვნენ ბედნიერები. ბედნიერება არ მოდებს მატერიას, რაღაც განებივრების, რაღაც იერსახებს, უბრალოდ ბედნიერდებიან რაღაც აურით და შინაგანი შუქით. მიხარია, რომ ასეთი შუქის ფრქვეველი ხარ, ეს შენს რომ არ თქვა, აშკარად შემიძლია კათინაურად გითხრა, რომ იფრქვევა შენს ირგვლივ, ბევრი ადამიანისთვის უფრო მეტისთვის ტელეეკრანებიდან და სცენიდან, ხო ესეა? მოდი შემდეგი შეკითხვით ასეთი მივმართოთ და მოდი აი რაზე გიფიქრიათ გაბრაზებული? ეს ნეტა როდის მორჩება? როდის მორჩება? როდის მორჩება ჩემი დიეტა, ამაზე ხშირად მიფიქრია, მიწუწუნია და მიტირია კიდეც გამოგიტყდებით. დიეტას ჯანდაბა დიეტას ნდერას ვამბობთ. რა ფერშობით დიეტის ამბებს. როდის მორჩება ეს ყველაფერი არა, როდესაც ძალიან რთულ მდგომარეობაშიც კი ვიმყოფები, არასოდეს არ ვაწუხებ ამითი გარშემომყოფებს. ჩემ თავს ვცდილობ ისე მევუშველო. ხო, ზოგადად კარგად მიხსნიან ხოლმე ადამიანები გულს და კარგად გამომდის ეს თერაპია და მშვიდება და ასე შემდეგ და ჩემს თავსაც ხშირად მე მივმართავ ჩემს თავსვე და არა სხვებს ვაწუხებ და ვამძიმებ ამით ასე რომ რთულ მდგომარეობაშიც არ ვფიქრობ რომ ეს რა ჯანდაბა მოხდა იმ წავსვე რაღაცნაირად პრაქტიკულ აზროვნებაზე და რეჟიმზე გადამყავს გონება და გამოსავლის ძიებას ვიწყებ და არ ვარდები ისტერიკაში და აი დიეტის დროს როცა მორჩები მანამდე ამ ფიქრების დროს აი
როგორ მოყვება შენი ორგანიზმი, როგორ ფიქრობ, ისა დიეტობ, ის რას გელაპარაკება? მე რაღაცა მქონია ეს ძალიან ბედნიერია სხვადასხვა ჩემი ორგანიზმი მაგ დროს. სხვებს ვაპურებ იმაზე მეტად ვიდრე არა დიეტის დროს ყველაფერს თავაზე. სახში ყველაფერი მაგრამ შეიძლება არა დიეტის დროს მქონდეს. ტკბილეული კიდე უფრო უზომო რაოდენობით მაქვს და ასე შემდეგ. ასე რომ არც სამ დროს არ არის სხვა დისკომფორტში ჩემს გამო და არც ჩემი ორგანიზმი შესაბამისად. იმიტომ რომ ისიც ვიცი რომ ესეთ ასტრესით შედეგს ვერ მივიღებ. გემორჩილებათ ამ შემთხვევაში. ეს ბოლომდე ვერ მივიყვანე, თორე მე მორჩილება რაღაც დონეზე მე რო გაბრაზდები ჯანდაბას ჩემი დიეტაც და წახვალაგულავდები და რაღაცე მაგ ესეთ პერიოდები, მაგრამ არა ყველაფრისთვის ღმერთს მადლობა. ყველაფერს დიეტას მადლობა, მაგრამ აი რა გინდა ყველაზე უკანასკნელად, აი პროგრამა მაქსიმუმი გამოწურო შენ დიეტას. აი ხო რაღაცა ხო არსებობს სხვა არის. რაღაცა ზღვარამდე მივდივარ და მე შედები. ან ვერ მივდივარ, ახლა მე მაგალითად იმყავ ვიცი ზუსტად რომ ვერ მივალ და ჩანასახშივე ვკლავ აბორტს უკეთებ, ასე ვთქვა ამ წარმოდგენას რომ მე დიეტაზე დავდგები. ისე კი მიშველე ზუსტად ვიცი, მე ამის ნების ყოფა როგორც ტყვიან ხოლმე ვრიატლი უმინია და აი შენ რას თხოვ დიეტას? მაქსიმუმს თხოვ დიეტას, იქამდე მივიდე სადამდეც ეკრანზე საკუთარ არ შემაწუხებს. იცი რა ესე კილოგრამებს იმდენად არ დავსდევ და ცხოვრებაშიც ჩემი ფორმები და უშუალოდ დიდად არ მაწუხებს და არ მიქმნის დისკომფორტს, მაგრამ აი ეკრანზე რო შეხედავ რომ იმაზე ბევრად მეტი ჩანხარ ვიდრე ხარ. ეკრანი ხა ყველას რომ ასუკებს. ხო არ არის გამართლება. ქალბატონებო და ბატონებო ჩვენ რასაც ვიყურებთ, ახლა საერთოდ ამსხეთი არა ვარ. სალომეს ეს პრეტენზია აქვს თავის თავზე და დიეტაზე საერთოდ ფიქრობთ რომ ძალიან კარგ ფორმაშია, მე რასაც მიყურებთ, ხო საერთოდ ციცკი გოგოა. უბრალოდ ტელეეკრანები გამწყრალია ჩემზე და ხშირად მაბრაზებს და მაბუშტავს. ბუშტავს. კარგი, ისე მე ამ შემთხვევაში რას ვაკეთებ, იცი, საკუთარ თავს მხოლოდ ვაჯერებ, რომ მოდაშია მაინც პუტკუნა გოგოები. მოდი შემდეგი შეკითხვა აქეთ იყოს, აი მე დიეტაზე მქონია ესეც მიბული, მე არ ვიცოდი რომ რაღაცა ესე. აი ერთი კითხვა მაქვს ეგეთი სულელური კითხვების ესეთი ესკადრონიდან, და გონიერი პასუხი მაინტერესებს. რატო გონია ხოლმე ხშირად, როცა მაცივარს გამოვაგეთ, რამე ახალი დაგვხდება. ეს შეგრძნება გააქვს? კი, სახში დედამ ყავს არაჩვეულებრივი მზარეული და რომელსაც შეუძლია ნებისმიერ დროს რაღაცა მოამზადოს, მაგრამ არ ველოდები ხოლმე. თან მე რაც მიყვარს იმას მაცივარში არ ვუძებ. ეს ტკბილეულია ძირითადად. ტკბილეულის გოგო ხარ? კი. და ყველაზე მეტად ამ ტკბილეულში რომელს ასე ვთქვათ, აქალ ღმერთებ. ნამცხვარი და შოკოლადი. კაი, მოდი შოკოლადზე რომ მითხე, როგორი წარმოდგენა გაქვს შოკოლადზე? როგორი ტიპია შოკოლადი? აბედნიერებს ადამიანებს. ბევრი ენდორფინები გამოიყოფა მაგ დროს და ზოგადად კაი ტიპია, უბრალოდ ნორმა ყველაფერს ჭირდება. კარგი რამე. დედრია თუ მამრი შოკოლადი? დედრია უცილებლად. გოგონა? არა. შოკოლადი. შავი შოკოლადი შეიძლება რომ იყოს. აბა კაცის საჭმელი რა არის? მამაკაცის საჭმელი. იცი საჭმელი ყველასია პრინციპში არ ვიტყვი. აი როგორც სქესი აქვს, მაგალითად ჩემთვის მწვადი არის კაცი. სქესი ხო აქვს მწვადი? აბარა, მწვადს კაცებო, თქვენი სქესისაა და მიტომ მიყვარს შეჭმა კარგად. კარგი. მოდი შემდეგი შეკითხვა. ეგეთი გვაქვს. საკუთარი თავის ერთგვარი ხელახლა დაბადება თუ დაგჭირვებია. აი, მაგალითად, ეს რაც იყო, ახლა უნდა დავამთავრო და დავიწყო ახალი სალომე, დავხატო ახალი მე. რაღაცა რეაბილიტირება გავუკეთო საკუთარ თავს, რომელიც აღარ მომწონს. მოდი შევიქმნა ისეთ, ეს შენ შემოქმედებაში შეიძლება იყოს, შენ შინაგან სამყაროში შეიძლება იყოს. ეს ადამიანის ცხოვრებას, მეტყვი ხელოვანი ადამიანის ცხოვრებას სულ თანს დევს. და ცხოვრების ყველა ეტაპზეა შენ გააჩნია რა მხოლოდ მნიშვნელობას ანიჭებ ამ გარდა ტეხ რაღაცებს. შეიძლება ეს სკოლის პერიოდის დამთავრების შემდეგი ეტაპი იყოს, ახალი ცხოვრების დაწყების, ერთი ქალაქიდან მეორეში გადასვლის. ეს ადამიანის ცხოვრების ნებისმიერ მომენტებში ხდება და რა თქმა უნდა მეც მქონია ეგეთი და არც სიახლეებს არასოდეს არ გაურბივარ, დაწყებული რაღაცის დეგუსტაციიდან დამთავრებული ცხოვრებისეული ცვლილებებით. იქ ვამთავრებ სადაც უნდა დამთავრდეს და ვიწყებ ინტერესით, ვიწყებ მეტი შემართებით. კი, მქონია ესეთები, ალბათ ეს ერთს და ორს ვერ გამოვყოფ და ისეთი ძალიან მნიშვნელოვანი და იმ ხელაზე გარდამტეხი არ ყოფილა, მაგრამ ხშირად მივმართავ ამას, ჩემთვისაც საინტერესო ახალი გამოწვევა, ახალი რაღაცა შენ თავსაც ამით რაღაცებს უმტკიცებ და ვცდი.
მიღებულია თქვენი შტრიხი, რომელიც გამოგადგათ პირდაპირ დაედოს თქვენს პორტრეტს. არის ჩარჩოს გარეშე შეგრძნებები? არის ჩარჩოს გარეშე შეგრძნებები, თან მით უმეტეს პირველ ორ კითხვაში იმდენად რაღაცა ისეთი იყო პოეტური ეს ყველაფერი, რომ კინაღამ დავიძაბე. პოეზიასთან არც თუ ისე ახლოს ვარ. არა, ხო, კითხვა მქონდა შემდეგ ესეთი მომზადებული. სხვათა შორის ეს შენ წინა, ასე ვთქვათ, სტუმარს წინა მორბედს მომზადე, მაგრამ ისეთი სკანდალური ეთერი მქონდა, საერთოდ დამავიწყდა კითხვები, რაც მქონდა მომზადებული და ეს იყო მწერალი დავით ტურაშვილი, რომელმაც ასე ვთქვათ, დავინახე წიგნი აქ უკან. დავით ტურაშვილის. უკანდეს? დიახ, თქვენს უკან. იმიტომ იყო ეს მხარე რომ მიხურს. კარგი, ბლანძღავს ეთქო, ლოკას გამიცით დავით. არა უშავს, მაგრამ ეს ასაკვირველია ხუმრობს, სხვა შორის სამი დავითი ყავდა თანმიმდევრობით გადაცემაში და აი ესეთი შენახარ ეხა მშვენიერი სქესი წარმომადგენელი. დღეს პრინციპში ჩვენი დღეა და რატომაც არა. აი ქალზე მივანდექით ეხა საკითხი, როგორ ფიქრობთ, რომ ადამი და ევა იყო თუ არა იდეალური წყვილი? ადამი და ევა? ალბათ რატომაც არა. მე არ ვეძებ ხოლმე ბნელ მხარეებს და ცუდ მხარეებს ადამიანებში. და მჯერა რომ ღმერთის მიერ შექმნილი ორი ერთმანეთისგან შექმნილი ადამიანი აუცილებლად მიაღწევდნენ რაღაც იდილიას და იქნებოდნენ იდეალური წყვილი. ახლოს არ ვიცნობდი სამწუხაროდ რომ მეთქვა ეს და შეფასება გამეკეთებინა, მაგრამ რატომაც არა, მოდი იყვნენ ჩვენი რამედის. იცით რა არის აქ რაღაცა საყოველთაოდ ცნობილი ამბავი ჩვენს თავს, რომ არ დაუჯერა ევამ ეს ქალის თავნებობაა, ეგ არ ნიშნავს იმას, რომ იდეალური არ იყო. ყველანაირი იდეალიზმს აქ რაღაც მხარე, სადაც ის პატარა აქილევსის ქუსლი და ნაკლოვანება თან ეს ქალს უფრო უხდება, ვიდრე ამას ცუდ მხარეში ჩაუთვლი და მგონია, რომ კარგი იქნა რაღაც მომენტში. აი შენი მხარე, რომელიც ასე ვთქვათ, არ ექვემდებარება რაღაც ერთგვარ გამოსწორებას და როგორც ქალურობის შტრიხი გაქვს სავიზიტო ბარათი. ანუ ქალი შენში როგორი ახირებული ზის, ამ პირიქით ძალიან თვინიერი ზის. ეს ასაკვირველია შენს მეუღლეს უნდა ვკითხოთ, მაგრამ ხო, აი ეს ძალიან მაინტერესებდა მისი აზრი, რა იქნებოდა ამ კითხვასთან დაკავშირებით, რა პასუხი ექნებოდა. არა, არ ვარ მაინც და მაინც პირდაპირ რაღაცა პროტესტანტი და პირდაპირ რაღაცებზე ის აქვთ, მაინც და მაინც საკუთარი აზრი უნდა გაატარონ. არა, საკმაოდ მომბიერი ვარ. საკმაოდ ისეთი ვარ. ბევრ ადამიანს ვეკითხები აზრს, არ მწყინს და არც მბეზრდება მათი მოსმენა, მაგრამ მაქვს ჩემი რაღაც ნიუანსები, რომელსაც გონია ხოლმე, რომ იმ მომენტში ჩემი აზრი სიმართლესთან უფრო ახლოს აქვს და ეგეთ რაღაცები გამოქვს ხოლმე. ცოტა თავგარიანი ვარ, ოდნავ ჯინიანიც ვარ, ზოგჯერ ბუტიაც ვარ, მაგრამ ერთიანობაში მგონი არ ვარ ცუდი. გონი არ არის სულ. ეს თქვენს თავმდაბლობას მივაწეროთ თუ უბრალოდ იმ საშუალო აშკარად რომ იდეალური არ ვარ ისე როგორც ყველა და არც იდეალურთან ძალიან ახლოს, ასე რომ მგონი კაი ტიპი ვარ. აი თქვენი ნება რო იყოს, რას ჟამხელდით საკუთარ თავს? აი რაც ამ შემთხვევაში გინდათ რომ აი გააგებიოთ ყველას რომ მე ასეთი ვარ, მაგრამ ამას ვერ აკეთებთ, იმიტომ რომ ამაზე ვინმე საუბრობს, ყველა თავის ნაკლს მალავს და თქვენ გთხოვთ რომ პირდაპირ ეთერში გავამხილოთ ჩემი ყველაზე დიდი ნაკლოვანება. არა, მიახლოებით მაინც რაღაცა სიზარმაც, ხო? ეს უკვე გამხელილი ცოდვა. ხო და პრინციპში რაღაცას თუ შენ თავში აღმოაჩენ, ამაზე ეს უკვე კატასტროფა არ არის. ესე იგი იცი შენი ნაკლი და შეგიძლია ამაზე თუ მართლა გინდა რომ ეს შენს ნაკლად არ დარჩეს, იმუშაო ამაზე და გამოასწორო. თუ არ იცი ეს ცალკე უბედურებაა. თუ ამ ნაკლს უბრალოდ მალავ, ესე იგი არ გინდა და მოგწონს ამ ნაკლის გამოსწორება და უბრალოდ სხვისთვისაა ეს ნაკლი და შენთვის არა. იცი რა ამბობენ სალომე, ამბობენ რომ ნიჭიერი ადამიანები ზარმაცები არიანო. შენ თვლი რომ ეს ერთ-ერთი დამახასიათებელი თვისებაა თქვენი ნიჭიერების? მე ვფიქრობ რომ შესაძაც ნიჭიერი ადამიანი ზარმაცი არ არის. ის აღწევს ყოველთვის მაქსიმუმს. თორემ დანარჩენი ადამიანები მხოლოდ ნიჭის ხარჯზე მიდიან და ეს აშკარად აკლებთ მათ მწვერვალს, მაქსიმუმს აკლებს. მგონია რომ კიდევ უფრო მეც შეძლებდნენ ის ადამიანები, ვინც ნიჭიერები არიან და უბრალოდ სიზარმაცე არ უშვებთ მათ. კიდევ უფრო შორს იქნებოდნენ ისინი და ეს არის სრული კომპლექტაცია, როცა ნიჭიერიც ხარ და თანაც მშრომელი. იცით რა, არა, მე ვერ
ყვი ეხა კი ვილაპარაკე ჩემს ნაკზე რომ ცოტა სიზარმაცე, მაგრამ ეს რაღაც პერიოდულად მაქვს შემოტევების სიზარმაცის, ალბათ რაღაც ცხოვრების ეტაპზე ეს ალბათ ყველას აქვს, თორე საქმიანობაში არასოდეს არ ვარ ზარმაცი. თუ რეალურად ჩემი მიღწევებს ყველაფერს ჩემს მეგობრებს, ჩემს ოჯახის წევრებს, რა თქმა უნდა, მაგრამ საკუთარ თავსაც უნდა ვუმადლო და იმიტომ რომ არასოდეს არაფერზე სიზარმაცის გამო უკან არ დამიხევი, არაფერი რაღაცისთვის არ დამიკლია, იმიტომ რომ ვიზარმაცე. მაგრამ შეგეთხოთ ეთყობა, აშკარად, იმიტომ რომ რაღაცაში დრო გამექცა, კი აი დავუშვათ მეტი უცხო ენა არ ვისწავლე და მეტყვა ამ ყველაფერში. ბოლოს ბევრი წიგნი არ წავიკითხე, იმიტომ რომ იმდენად მომენატრა, რომ ბაკურიანში ვიყავი ბავშვთან ერთად და იმდენად მივხვდი რომ აი ძალიან მომაკლდა ეს ყველაფერი და დიდი ხანია დავშორდი წიგნებს რომ ჩემს მეუღლეს ჩამოვატანინე გავუშვი და ჩამოვატანინე წიგნი იმიტომ რომ იქ ვერ ვიშოვეთ და აი მომინდა რომ წამეკითხა ფრანით მორბენალი აი ბევრ რაღაცებში მივხვდი რომ დრო რაღაცნაირად ისე გავფანტა შემეძლო რომ ნაყოფიერად გამომეყენები ამას გულისხმობს სიზარმაცეში თორე არა იმას რომ რაღაცა რა გონიათ უმთავრესი გარდა იმისა რომ დედა უნდა იყოს ქალი რაში უნდა იყოს ყველაზე მეტად აქტიური ქალი როგორც ასეთი და თქვენ ასე თქვათ ერთგვარი სიზარმაცე არ გიშვებთ იქამდე როგორც დიასახლისი ქალს და კაცს ესე დიფერენცირებას არ გავუკეთებ იმიტომ რომ მგონია რომ ყველა ადამიანში თავარი არის ადამიანი იპოვო ადამიანი ეს იქნება ქალი თუ კაცი არ აქვს მნიშვნელობას რაღაცა კეთილი გულის მატარებელი უნდა იყოს და კეთილგანწყობა ყველა ადამიანის ყველა ომს მოიგებ მგონია იმით თუ კეთილგანწყობილი იქნები ადამიანისადმი ყველაფერს ამარცხებს ის რომ მე შენთან არ მოვდივარ მტრულად და მე შენში არ ვეძებ უბედურებას მე შენში ვეძებ კარგ რაღაცებს მე ვეძებ ნებისმიერ საქმიანობაში კარგს და ვარ პირდაპირ კეთილგანწყობილი არ არსებობს რომ იქედან შენ კეთილგანწყობით ყოველთვის დაამარცხებ თუნდაც ყველაზე ცუდად განწყობილ ადამიანს შენ დამი და ნებისმიერი არ გქონიათ ეგეთი შემთხვევა რომ ასეთი შემართებით ასეთი მიდგომებით მიგიღიათ საპირისპირო არ მქონია არასოდეს იმიტომ რომ რაღაც ეტაპზე შეიძლება ყოფილი ადამიანი რაღაცაზე განწყობილი ცუდად განწყობილი ბოლოს მაინც უთქვამს რომ შენ მე დამამარცხე შენი კეთილგანწყობით ყოფილი აი ორი ისეთი საკმაოდ კაფეო მაგალითი მახსენდება და საკმაოდ ისეთი ძლიერი ადამიანები არიან რომლებსაც რაღაცა გაურკვევლად ეწყინათ ჩემგან და ცდილობდნენ აი რაღაცას ცდილობენ ადამიანები რომ ყოველთვის გაჩვენონ რომ შენ ცუდად მოიქეცი რა თქმა უნდა ეს ყველაფერი ავუხსენი მათ რომ ისე ყოფილიყავი რომ რაც გინდა იფიქრე არა როცა გტკივა ადამიანი და როცა არ გინდა რომ შენზე ნაწყენი იყოს და როცა გინდა რომ რაღაცა გაარკვიო და ისე ადამიანი შენ იყო გაურკვევლობა მაგრამ იმდენად დიდი პერიოდი გავიდა ამ გაურკვევლობაში რომ შეეძლო ნებისმიერ პროვოკაციაზე ავეგდე მაგრამ არ დავკარგე არაფრით კეთილგანწყობა და მითხრა რომ აი სანამ გაირკვა ეს ყველაფერი შენი კეთილგანწყობით დამამარცხე რომ არასოდეს არ გამოხვედი მდგომარეობიდან არ აყევი ცუდ რაღაცებს და ეს მგონია რომ ყველა საქმეში ყოველთვის მართლებს ხო აი თუნდაც ელემენტარული ვიღაც რომ შემოდის და პირდაპირ გეუბნება მან დამაჯინე ხო აბსოლუტურად ისეთი რეაქცია გექნება შენს რომ მოდი და დაჯექი ბატონო ხო და როცა თუ შეიძლება თქვენს გვერდით დავჯდები რა თქმა უნდა მოგბრძანდით შენი პასუხია ისეთი სვანი არ მოძის რელსებზე რა გეუბნება ჩაეციეთ და დამაჯმეს ჩამომაჯინეთ ვეთქი რომ მოგბრძანდით ანეკდოტია ხო იცი ესეთი ჩაეციეს მე ჩამომაჯინეთო ესე კაცოთებიც არსებობენ ეს ახლა კონკრეტულად სვანებს მიუძღვეს მაგრამ ადამიანებს ხო არსებობენ ცხოვრებაში ესეთები რომ ჩაეციე მე მაგრამ შენი ლავირებით შეგიძლია რომ კონფლიქტი არ გამოიწვიო და როცა შეგიძლია რომ კონფლიქტი აიცილო ადამიანმა ყოველთვის უნდა გააკეთო ეს არ აქვს მნიშვნელობა შენს ამით შენს სიმტკიცეს და ხასიათს მგონია რომ არა ჩენ სიმტკიცე შენი ხასიათი და შენი რაღაც მორალი სხვა რამეში შეგიძლია ისე კარგად გამოაჩინო რომ არ დაგჭირდეს ეგეთმა სულელო რაღაცებში ამის დახარჯვა ყველაზე გაბრაზებული დაწყობიდან გამოსული სალომე როდის დაინახეს არკეში გამახსენდა
გაგიხსენდა, მაგრამ იყო ასეთი. კი, იყო ასეთი. და სარკეში პირდაპირ მნიშვნელობით არ მიკითხავს, მაგრამ ხა პირდაპირ მნიშვნელობით კითხავს. არა, სარკეში არა, უბრალოდ მინახავს შევხედე და არ მომეწონა. არ მოგეწონა, ხო? და არ მომეწონა, იმიტომ რომ იმ გზაზე ვიდექი, როცა ვკარგავდი კეთილგანწყობას და ვკარგავდი რაღაც ჰუმანურობას და საშინელად არ მომეწონა არც. რა არის ესეთი მაგარი აღვირი, რომ უცებ გააჩერო თქვენი გაბრაზებულობა. რა შველი ყველაზე მეტად. მომენტში ჩემმა მეუღლემ მითხრა, რომ შენ თავს არ გევხარ და არ გიხდება საშინელად ეგ მდგომარეობა. მოდი არ იყო ასეთი. შენ ხო არ ახარ ასეთი და ცოტა მომერიდა, რომ ეთყობა რაღაცა ძალიან მონსტრს უგევარ და აშკარად არ მიხდება და დავთმე. აი როგორ ფიქრობ ადამიანში დნმ-ის ფაქტორი უფრო დიდ როლს თამაშობს თუ შემდეგი ცხოვრების აღზის განათლების და შემდეგ მიმართულების სოციუმის თვითშეგნების ყველაფერი ერთად მგონია. არის რაღაც თვისებები, რომელიც ადამიანს თანდაყოლილი აქვს, მაგრამ ეგეთი ხასიათი მაქვს და რა ვქნა რომ იტყვიან. ანუ აბსოლუტურად არ მაქვს იდეალური ხასიათი არც მე. არავის არ აქვს ეგ. მაგრამ ამის რაღაცნაირად მართვა რო შეგიძლია, შენი ცუდი ხასიათი, შენი ამ დამალვას არ გულისხმობ. ამის მართვა ისე როგორ გამოიყენო სასიკეთოდ. ხო ეგ არის ადამიანის მთავარი სიძლიერე და მთავარი მონაპოვარი, ხო? ვიტყოდი, აბა ეგეთი ვარ და როგორც გინდათ ისე რატომ და მომერგოს ყველა მე? ყველა ესე რო იფიქროს, ხო ბევრად კაი ტიპები ვქნებოდით ყველანი. აი, რას თქოს ხალხის პრინციპი შენზე რაოდენ დამფრთხუნელად მოქმედებს ან პირიქით რაღაცა გამაღლებთ ან გაფიქრებთ თუ რა სიტყვიან რა სიტყვის საზოგადოება აი კონკრეტულად შენზე რომელიც აი მე ვიცი ადამიანები რომელსაც ბოდიში კამერებთან ფეხებზე კიდიათ ასამბობენ მასე ადამიანები ზოგიერთი ძალიან დიდი მნიშვნელობას აინტერესებს ამ ყველაფერზე აწყობენ მე ხალხის სურვილებზე საკუთარ პირადსაც საზოგადოებას შენთან რა როლი აქვს რა სიტყვის ხალხს აქვს რა თქმა უნდა საზოგადოების ნაწილი ხარ იმ საზოგადოების რისთვისაც ცხოვრობ და ხარ ადამიანი რომელიც მათთვის აკეთებ ყველაფერს, რასაც აკეთებ შენი სიამოვნებისთვის, მაგრამ ეს ნუ ჩვენი პროფესია არის ისეთი პროფესია, რომ გეხარ სცენაზე, მღერი და სხვას ანიჭებ ამით სიამოვნებას. ხოლო შენ იღებ მათი განცდილი სიამოვნებიდან სიამოვნებას. ეს არის ორმაგი სიგიჟე და ძალიან დიდი ბედნიერება, დიდი ადრენალინი, დიდი ენდორფინი, დიდი ყველაფერი. ასე რომ მე მგონი ფეხზე არავის არ უნდა იკიდოს რეალურად თუ მასზე რას ფიქრობენ. მე არ ვიცი რამდენად აწყობენ ცხოვრებას და ესე მთლად კიბე მიყვებიან სხვის აზრს, იმიტომ რომ რაღაც პრინციპები, რომელიც შენიცი ზუსტად და არიციან იმ ადამიანებმა, ვინც გარედან უყურებენ შენ ცხოვრებას, მათზე ესე კონკრეტულად არ უნდა აწყო რაღაც მაგალითები, მაგრამ ყოველთვის სასიამოვნოა გაიგო მათი აზრი და მიიღო მათი შენიშვნა თუ ეს ნამდვილად ისეთია გულითა, ნამდვილად სწორია და არ არის გასაბრაზებლად ნათქვამი, არამედ არის იმისთვის, რომ რაღაც უკეთესობისკენ შეცვალო შენ ცხოვრებაში. აი, იცი რა მაინტერესებს? ეხლა ემოციურ მომენტში, ნუ 2018 წლის მარტის მერვე დღეს ჩვენ აქ Best Western-ში და აი, რა სიმღერა შეიძლება ახლა ემოციურ მომენტში უცებ აგეღიღინოს, აგეკვიატოს. შეიძლება ახლა ამ განწყობას. ქუთაისში სულ მემღერება ჩემისთანა და ჩაგრული. ქუთაისი კესარიას გარეშე ფანტაშორის პროდიუსერს გიგას ჩაეღიმა ამაზე და მიზეზი აქ არის ჩაეღიმა, იმიტომ რომ ეს იმერული ფოლკლორია გასაგებია, მაგრამ მე მქონდა გეგმად რაღაც ერთგვარი, რადგანაც ასე მოიტანა ამბავმა, გადმოვწევ მაშინ ასე ამბავს და ჩემო ძირფასო კესარია არა სალომე ეს სიმღერა თქვენი ასე ვთქვათ გამოიტანეთ მაშინ ჯეოსტარი იყო ხო ზუსტად ხო არ მეშლება დროს ეს მიძინებული ჩვენი კესარია გამოიტანა სალომე ბაკურაძე მოღოდ მართლა ჩემთვის ასე იყო სხვადასხვა არის მაპატიონ ფოლკლორის მოყვარულება იქნებ თქვენს ღიღინებთ ხშირად იმერეთის სუფრებზე მაგრამ რაღაც ჩემთვის გამოიტანეთ ეს და გახადეთ პოპულარული და იმდენ ისეთნაირად მომეწონა მე რაღაც ტექსტი გადავამუშავებ რაღაცა ცოტას მეც ვღიღინებდი მე მითხეს გაჩერდი ქალო ასე თქვა ცუდადაცადი მაქსიმღერის სიმღერა და დედას ვითო პირას ხოლმე მართლა რაღაცები მოხდა და მე ისე მოხდა რომ გავჩუმდი მე თვითონ მომწმუნე ქალი ვარ და გავჩუმდი და გიგას ვეუბნები ხა ჩემს მეგობრებს დღეს სალომესთან ეს სიმღერა უნდა წავიღიღინო და მას ექნება ალბათ ამის სურვილი თორე და ძალიან ვაიძულებ მეთქი შეგვიძლია ვცადოთ ახლა? ვცადოთ.
სათუ ბედის მონახევრია, მაშინ გავინახავ. ჩემისთანა და ჩაგრული თურმე ხარ ვეჩაყვა საყვარელმა მიღალატა დამაქცია დამანელა საყვარელმა მიღალატა დამაქცია დამანელა ჩემო ჩაფუნთრუშებულო ჩემო სულის ვარახჩინა ნედავშენი უნახავი აქენ ხასრავ დამარჩინა ნედავშენი უნახავი აქენ ხასრავ დამარჩინა ესე იგი მოკლედ დავამოკლეთ ახლა კესარიას თავგადასავალი მაგრამ თავი საკვანძო მომენტები იყო ხო ეს თავი ქალების სიმღერა რაღაც ასე ვატყობ ხო იცით რა მე დაქალების რაღაც დაქალების კი რომ მე მგონია რომ კაცი უმღერის ქალს არა ქალი უმღერის შვილს რომელსაც დაარქვა კესარია საყვარელმა მიატოვა ეს ჩემი დასკვნა იმიტომ ტექსტიდან გამომდინარე გამოვიტანე ესეთი უმღერის ბავშვს რომ სანამდე ფული მქონდა იქამდე მციცქნაო მე ამიპანღურა და დამტოვაო და ერთ საათსაც არ ვიცოცხლებ შენი თავი რო არ მყავდესო კესარიაო შენი უნახავი აქამდე რამ დამარჩინაო მე და ბავშვს უმღერის რომ ჩემო იმ შეყვარებულიდან ყავდეს ბავშვი რა თქმა უნდა მომაც დაუპანღურა და გააგდა ჩემი სიუჟეტია მაგრამ ტექსტის თანმიმდევრობიდან და ყველაფრისგან გამომდინარე აუ იცი რა კაი კლიპს გადაიღებდით ძვირფასო რეჟისორებო თქვენი კრეატიული და ესე იგი ჩვენი ვერსია მე ახლა წარმოვიდგინე ბევრი ვარიანტი ამის იყო ეგ არა და ესეთი თქვენებული მართლა არ წარმოვიდგენია მე წარმოვიდგინე ორი დაქალი ზის და ამაზე მრჩევლობს რომ ერთმა დაქალმა გადაატანია გაუბედურებული სიყვარულის ისტორიის ესე ჰეპი ენდური ის მიანიჭა ან კიდე შეიძლება პრინციპში კაციც მღერის ამას და ხო შეიძლება მეორე ყავდა რეზერვში კესარი არ არის გამორიცხული ხო შეიძლება კაცი ქალის საყვარელმაც გაფსქნა ეს ოხე. ვინ გვიხსნის ნეტა რომელი ვარიანტია? დედანთან ახლოს. ხო, არა, ვერავინ რა გვს ალბათ ამას ზუსტად ვიცი რომ თავის ისტორია ექნება, თავის არავინ არ მოიფიქრებდა ამას, ისევე როგორც სხვა დანარჩენი ფოლკლორი მოდის პირდაპირ ხა. მეც გვექნებოდა ჩვენს ნებისმიერ ჩვენთაგან ამის რაღაც ერთგვარი პატარა სერიალები ჩვენი ცხოვრების. მოკლედ წავიმღერეთ, წავიკუკუნეთ, კესარიას მოვიკითხეთ, ორი ჩაქონტრუშებული იყო ეკრანზე. ისე არა. ისე ავცნობ ამ ყველაფერს და ასეთი შეკითხვა მაქვს ახლა ბრიცის ეგიდით რომელიც ახლა ფერადონებას შეიძლება არა მაგრამ მალე მოგანიჭებთ მაინტერესებს აი კითხვა რომელსაც ელოდი ახლა თელეფონის განმავლობაში ვზივართ მუსაიფოთ წავიმღერეთ კიდეც და არ გაგისვით სამომავლო გეგმებზე დასვა შეკითხვა სამომავლო გეგმებზე წარმოუდგენელია ნებისმიერი ჟურნალისტის თითქმის ბოლოსკენ კითხვა მაინც ეგარი იმიტომ რომ ყველასთვის საინტერესოა ბოლოსკენ კი მივდივართ მაგრამ ჯერჯერობით არ ხიბლავ შეიძლება მაგრამ რა მნიშვნელობა ყველასთვის საინტერესოა და მე მომხიბლავს რომ მიპასუხებ ახლა თქვენ სამომავლო გეგმაზე სამომავლო გეგმები არის ის რომ ორი ახალი სიმღერა ჩავწერე რომლის რადიო პრემიერა უკვე შედგა ერთ-ერთი მათგანის მეორე ზაფხულისთვის ვინახავ, იმიტომ რომ უფრო აქტიური მეტად ისეთია ზაფხულური და საცეკვაო. ამ ერთ-ერთ სიმღერაზე რომლის რადიო პრემიერა უკვე შედგა, ვფიქრობ და ვაპირებ ვიდეო რგოლის გადაღებას, მაგრამ სად როგორ როდის და რანაირად არ ვიცი, მაგრამ ჩართული ვარ ახალ საქმიანობაში კიდე როგორიც ამოდი ჯერ არ ვიტყვი, იმიტომ რომ ახალი ბენდი შოქმენი, რომელსაც ისეთი საინტერესო იმიჯი აქვს ძალიან და მათთან ერთად დავიწყე პროგრამის კეთება. ვნახოთ როგორ მიიღებს ამას. არაფერი სკანდალური და არაფერი ისეთი არ იქნება ამაში. უბრალოდ ისეთი უცხო იქნება მეტად ვიდრე დავშვეთ ჩვეულებრივი სტატიური ბენდები და მზეს როდის იხილავს ბენდის წევრები? მალე, როგორც კი პროგრამა მზადყოფნაში იქნება, ალბათ ძალიან მალე იხილავს. და წარდგებით ალბათ ამ თქვენი კონცერტით, ხო? აუცილებლად. სახელით არ აგავს მოფიქრებული? არა, მე მგონი არა. აი ჟანრი მიმართულება მაინც გითხარი. ის რაც ყველას ართობს, რაც ყველას ხიბლავს, ქართული და უცხოური ჰიტები და სიმღერები. და თქვენ თვითონ თუ იქ შექმნით რამეს, შამქმნელები თუ იქნებით?
მე თვითონ არ უწერ სიმღერებს და არ თქვენთვის ექსკლუზიურად დაიწერება, ანუ თუ გაქვთ ამის, რომ თქვენ გააჰიტოთ რაღაც ახალი. კი, როგორ არა, სწორედ ესეთი სიმღერები ჩავწერე და ბოლო სიმღერა ნოდიკოსთან ერთად ჩაწერილმა ძალიან დიდ წარმატებას ძალიან მოკლე დროში მიაღწია 3 მილიონი ნახვამდე გვაქვს 2 თვეში და ნუ ფანტასტიკური შედეგი იყო ჩვენთვის დაწერილი ლილიკონებსათვის ახალი სიმღერა იყო და ძალიან ამან კიდევ უფრო მეტი ის გაგვიღვიცა შემართება და ამიტომაც ჩავწერე 2 ახალი ჩემთვის დაწერილი ასევე ახალი სიმღერა რა თქმა უნდა ესეთებს ვაკეთებ დუეტში ხართ თუ არა მარტო ჩემი სოლო მარტო არის ხო ეს არის მოწყენილ სიყვარულზე სევდიან ამიძე ერთი რომელიც ჩემს მეუღლეს მიუძღვენი და ესე დაწერა პირდაპირ მაიკო კაჭკაჭიშვილმა მადლობა მას ამისთვის ყველგან სადაც მომეცემა საშუალება ყოველთვის მადლობას ვეუბნები იმიტომ რომ ძალიან ჩემთვის ძალიან სასიამოვნო სიმღერაა კარგად რო გემღერება მოგწონს არანჟირებაც მოგწონს სიმღერაც ტექსტიც ყველაფერი და თან თემატიკაა ისეთი რომ შენთვის ძალიან ახლო და ამიტომაც აი ამაზე ვგეგმავ პრემიერას კლიპით გეგმავთ ხო იმიტომ არ გავაკეთე სატელევიზიო პრემიერა რომ მინდოდა რომ პირდაპირ ვიდეო რგოლით ეხილა მაყურებელს და იმ ნახოთ კი ბატონო ნახოთ ეხა ჩემო ძვირფასო სალომე რამდენიმე წუთით ამას უნდა მივცეთ ტელემაყურებელს მე ვფიქრობ გადაცემა მოგწონთ შვენიერი განწყობა თქვენთანდევია ახალ რაღაცები გაიგეთ ცნობილი სალომეს უცნობი მხარეებიდან მე მგონი ყველაფერი კარგი და ყველაფერი მოსალოდნელი მე ასე ვფიქრობდი და ეხა დადგებათ რომ ძალიან მალე მეორე განყოფილებაზე გადავთქვით თქვენი ყურადღება რომელიც სალომე ბაკურაძის ფერადოვნებაზე მისი ემოციების მისი იუმორის მისი რაღაცა შინაგანი სხვადასხვა ფერების კვალ წაგვიყვანს მალე დაბრუნდებით და გვალოდეთ გადმოერთეთ მეგაზე, მოგწერეთ Facebook-ზე, ან ჩამოტვირთეთ მობილურის Android აპლიკაცია, შემოდით საიტზე და დარეკეთ ცხელხაზე და ერთად უკეთ მოვაგვარებთ პრობლემებს. გადმოერთეთ მეგაზე. გადაცემა ბრუნდება პირდაპირ ეთერში, მე თეა გახლავართ, ჩემს გვერდით კი არაჩვეულებრივი ქუთაისელი მშვენიერი გოგო, ნამოდი ასე ვიტყვი რაღაცნაირად, არ ვიცი კიდე რა ეპიტეტებით შევამკო, პრინციპში თვითონ ხატავს საკუთარ თავს, მე ვინ ვარ ზედმეტი ვარ ამ შემთხვევაში, ცოტა ხნით გავთავხედი და პალიწე დავიკავე სალომე ბაკურაძის პორტრეტის ხატვის პროცესში და კიდევ ერთხელ მოგესალმოთ იმ ადამიანებს, ვინც შემოგვიერთდა ჩვენი მყოფებით სასტუმრო Best Western-ში და სუპერ განწყობა ქალაქის შუაგულიდან ანტიკური შეგრძნებების ასე ვთქვათ დიდი თან მატარებელია. სალომე, აი ჩვენ ეს რო ბრუნდებით მეორე ეტაპზე რაღაცნაირად პატარა ავტოპრეზენტაციას ვთვალარებია ჩვენს თავარ მოქმედ გმირებს რატო უნდა უყურონ ამ ერთ საათის განმავლობაში გადაცემას როცა შენ ხატავს საკუთარ პორტრეტს აი რა განსაკუთრებულობას შეიძლება ურჩევდი ახლა ტელემაყურებელს ვინ ახარ შენ არ ვიცი მე ვინ ვარ თვითონ და გამოიტანო გადაცემის შემდეგ დასკვნა და ამიტომაც საინტერესო ამ გადაცემის ნახვა რომ და შემდეგ ალბათ მას თინა აზრების გაგებაც საინტერესო თუ რა დასკვნას გამოიტანენ. ყოველთვის საინტერესოა როცა ესეთი დიალოგური ფორმატი აქვს ინტერვიუს რაღაცა მეტი დასკვნების გამოტანა შეგიძლია ადამიანზე და მეტი რაღაცები გაიგო მასზე. ამიტომაც მგონია რომ უნდა უყურონ და საინტერესოა ეს ყველაფერი. არა მარტო ჩემზე. ისინი უკვე არიან მოკალართებული კომფორტულად და აგრძელებენ ნეგატივის ყურებას, პორტრეტი ჩარჩოს გარეშე თავის ჩარჩოებს იწყვეტავს. არათა შემთხვევაში არ გვინდა რაღაცებში ხო გჭირდება ეს ჩარჩოები. მე მაინტერესებს შენთვის რაში არის მკაცრად გაზუსტული და რეკომენდებული ადამიანმა არ მოიგლიჯოს ეს ოხერი. ჩარჩო. ხო. რაღაცაში შემაწუხებელია.
პრინციპში ჩარჩოებს რაღაცებს შენ უწესებ შენ თავს და შენ აწესებ შენ ცხოვრებაში. ხო, ყოველთვის და რას დაუწესებ გააჩნია ვიღაცისთვის ძალიან პატარაა ეს ჩარჩო, ვიღაცისთვის ძალიან დიდია, ვიღაცისთვის საერთოდ არ არის. მე არ მიყვარს ეს ჩარჩოები, რაღაცნაირად არ მიყვარს. უფრო მგონია რომ ეს ჩარჩო თვითონ არ მიყვარს, რაღაც ჩარჩოში ჩასმული არ მიყვარს, იმიტომ რომ თავისუფლების შეგრძნებას კარგავს და კეტავს. უბრალოდ სწორი ნაბიჯია საჭირო ამა თუ იმ ქმედებისთვის, თორე ჩარჩოს დაწესებას არაფერი კარგი არ მოვა. ნუდის ვერ ეგუებ, როცა ამ ჩარჩოს გიჭერენ მარწუხებს. როგორც კი მიჭერენ, ეგრევე ვერ ვეკუები, როგორც კი ამის შეგრძნება მებადება, რომ ვიღაცა რაღაცაში მბოჭავს და მთოკავს, ეს მარტო მე არ ვარ, ეგრევე საპირისპირო მდგომარეობა მოდის და რაღაცნაირად ხო, აღარ მოგწონს ეს მდგომარეობა. ადამიანები, რომლებიც ამას ასე ვთქვათ, აკეთებენ, ეგრეთ წოდებულად გიჩალიჩებენ, მე გსურთ იმათთან კიდე მოცადოთ რამე? ანუ ურთიერთობა? კი, ბევრ შანსს ვაძლევ ხოლმე ადამიანს. კიდე ხო? ხო, იმიტომ რომ ყოფილა ასეთი შემთხვევა, რომ რაღაცა არასასიამოვნო ყოფილა. ასწავლე შენ თან. ამის გამო ხაზი არ გადამისვი ადამიანისთვის. თუმცა უფრო ფრთხილად ყოფილ ვარ. კი ბატონო, უკვე მიღებული ეს სუპერ ასე იგი მორგებული ჩვენი გადაცემის ფორმატზე არის სალომე, უკვე მივხვდით ჩარჩოებს ვერ ატანით გამოჩეული და მოდი შემდეგი ფერი დავადოთ ახლა მის პორტრეტს ჩარჩოს გარეშე. მოდი ჯონ ლენონის სიტყვებს დაგამთავრებინებ ახლა. მე მაინტერესებს შენ როგორ გადაწყვეტავ იმის გადაწყვეტილს უკვე. მოკლედ ასე, შეუძლებელია ერთდროულად იყო ძალიან კარგი და ძალიან რას ფიქრობდა ჯონ ლენონი? ერთი სიტყვა გჭირდება ხოლმე. შეუძლებელია ერთდროულად იყო ძალიან კარგი, ძალიან კარგი. ძალიან კარგის და ძალიან ცუდიც გამოდის ალბათ. ყველაზე ლოგიკური რომ ერთდროულად შეუძლებელია. პრინციპში ეგეც შესაძლებელია რომ იყო კარგიც და ცუდიც. არ ვიცი, არ მაკითხო ამ პასუხზე წარმოიდგინე. არა, შენ მე შენი ვერსია მაინტერესებს ვირფასო და წარმოუდგენელია იყო ერთდროულად ძალიან კარგიც და ძალიან ცუდიც. ეს არის შენი ვერსია. სანტილში ჯონ ლენონი რას ფიქრობდა იცი? შეძლებელია ერთდროულად იყოს ადამიანი ძალიან კარგი და ძალიან დიდარიც. აჰა, დიდრები არ არის. ესე ფიქრობ. ამაზე იყო საუბარი, რომ ადამიანი ერთდროულად არ შეიძლება. მისი აზრით რასაკვირველია და შენ როგორ ფიქრობ? ადამიანი შეიძლება კონდეს კარგი რეპუტაციაც და მდიდარი ჯიბეც. ერთდროულად შეიძლება? აფუჭებს სიმდიდრე. ხო, ამდენი არასოდეს არ მქონია. გაფუჭებული ვარ. საკუთარ თავზე გამომეცადა. ის ფოტოდაკვირვებით, სხვა უყურდები. ზედაკვირვებით, მაგრამ სულ გინდა რომ შენც იმდენი გქონდეს და გამოცადო. რომ აბა შენც თუ გაფუჭდები, მაგრამ არა, მე მინახავს ადამიანები, რომლებსაც კარგი ფინანსური მდგომარეობა აქვთ, არიან მდიდრები, მაგრამ მათთვის პრიორიტეტი არ არის ეს სიმდიდრე და სხვა რაღაცებზე აკეთებენ აქცენტებს, ასე რომ არ მგონია რომ ჯონ ლენონი მაინც და მაინც იყოს ამ შემთხვევაში შენი აზრის გამომდინარე ფიქრობდა. გასაგებია, მე მესმის, ხო, სწორი ხართ, მეც გეთანხმებით მანდ. უბრალოდ მე მაინტერესებს გარდა იმისა, რომ თქვენ ბევრი ფული გქონდეთ და იყიდით ბევრ შოკოლადს. შოწები ბევრ სიმღერას, ვიმგზავრებდი ბევრს. ჩემს ირგვლივ მოუწყობდი ძალიან ბევრ ადამიანს საქმეს კარგად. ეს ფულს არ დაურიგებდი. შეიძლება დამზარებოდა ყოველთვის საქმის და ბიზნესის საწყობა და მიმეცა ესეც, მაგრამ უფრო ისეთ ღირებულ რაღაცებს გაუკეთებდი საჩუქრად და მოუწყობდი ისე საქმეს, რომ მასაც საინტერესო ცხოვრება ქონოდა და არა რუტინა და უშოდ ის, რომ ფული ვიშოვე, ამაში დავხარჯე, ის ვქენი და სამსახურში წამოვედი. აი უფრო ეს ერთი ცხოვრება, რასაც ქვია, უფრო ნაყოფიერად, უფრო ლამაზად, უფრო შემოქმედებით. შემოქმედება ყველაფერში არ აქვს მნიშვნელობა, მაინც და მაინც ხატვას და სიმღერას. ყველაფერში შეგიძლია. შენ ცხოვრებაში, აი აქ ჩვენ ლამაზ თაიგულში გვაქვს რამდენიმე ფერი. შენ როგორ ფიქრობ, შენ ცხოვრებაში რამდენი ფერია და რომელი დომინანტი ფერი რა არის? აი შენ თაიგული როგორია ცხოვრების? ჩემი ცხოვრების თაიგული, აი ამ თაიგულს გავს.
აი ესეთი ფერებია ძირითადად მე ესე წარმომიდგენია. ღია პასტელური. ნუ აი ხანდახან ნაცრისფერ შეურევდი, მაგრამ ნაცრისფრად შეიძლება რაღაც სხვა საკითხვა პრინციპში. მუქი ფერები არა აქვს. შენ ნაცრისფერი რომელია? აი ის ჩავარდნების ზარმაცის რაღაცა ნეგატიური დღეები თუ საათები, რომლებიც ძალიან დიდხანს არ გრძელდება, მაგრამ ყველა ცხოვრებაშია და ცხოვრება ეგ არის ზუსტად ესეთი ფერებით. კი გენაცვალე. ახლა საქმე იმაში რომ წეღანას ხენჩოლენური მანდამაინს ფილოსოფიურად ვერასურნებდა და კაი ფილოსოფოსის სიტყვებს მოგიყვან. უბრალოდ მოგიყვან და შენი აზრი მაინტერესებს. არა, ლენონს არ ვერჩი აშკარად, უბრალოდ არ დავეთქვი. ამ საქმეში ხო ვერ გამოდგა მისი ფილოსოფია შენთვის მისაღებად. ეს თუ გამოდგება ბუდას ფილოსოფია შენთვის ის ამბობდა რომ სამყარო მიცის რა არის უკეთესი. ადრე თუ გვიან ჩვენ გვახვედრებს საჭირო ადამიანებს და გვაცლის არასაჭიროებს. რამდენი არასაჭირო ადამიანი მოიშლიპეს. ცხოვრებას ეგ ძალიან მაგრად შეუძლია. ფილტრი კი ძალიან მაგარია მე ჯერ ძალიან მაგარია რომ აი ჩემი მეუღლე ჩემი მეორე ნახევარი რომ ისე აღმოჩნდა რომ განგებამ ღმერთმა ისე მოხდა რომ ერთ ქალაქში ერთ ქვეყანაში გავჩნდით ერთ ქალაქში შევხვდით ერთმანეთს ზოგადად რომ შევხვდით ხო შეიძლება და ნეპალში დაბადებული იყო და არასოდეს არ გვენახა ერთმანეთი და ერთ ენაზე ვსაუბრობთ და მოვხვდით საჭირო გადაკვეთის ხო ასე რომ ბუდა რა თქმა უნდა რომ მაგარი იყო და ესე იგი ცუდი ადამიანები დაუტოვეთ ქვიშას და ჩვენ წყლად მივდივართ ცხოვრებას არ არის საჭირო მაინც და მაინც შენით ვიღაცას მუშტები უქნია და გარიყო ის ისედაც რაღაცა ყველა ფერს თავის გასაღები აქვს და ის რასაც ზუსტად ვერ მოერგება ის ადრე თუ გვიან მაინც მოძრაობაში გადავარდება სადღაც და ესე იგი იმ გისმენთ ხა თქვენ მთელი ამ ხნის განმავლობაში და ძალიან ხშირად ახსენეთ მეუღლეს women in love შეყვარებული ქალი ხართ აშკარად და აი ამ მომენტისათვის ხა და ზოგადად რა მელოდიას გაგონებთ თქვენ მომღერალი ხარ და იმიტომ გაწვევი ამ სიმღერაზე აი რა მელოდია და რა სიმღერაა ზოგადად თქვენი საყვარელი მეუღლე მეორე ნახევარი ის რაც მევუწყვენი ეს სიმღერა მახსენდება ბოლო ესე იგი ეს დაჩაჯდა ხო კონცერტზე დედა როდის ნახავთ როდის მოვიცეთ როდის შევიგზდოთ ამ ყველაფერს მოდი ჩემო ძირფასოდ როს არ გავკარგავ და პირდაპირ ესეთი ამის გარეშე ვერ გაგიშვებთ იმიტომ რომ გამორიცხულია დღეს თემა იყო უბრალოდ ეს აუცილებლად უნდა შემომეთავაზებინა თქვენთვის მოკლედ აქ არის ერთი ადამიანის პორტრეტი იმდენ პორტრეტებს ხატავთ ეხა ესეც დახატული მოგეცით ოღონდ ეხა საფეხურზე გამოვიტანეთ და თქვენ უნდა ამოიცნოთ აქ ვინ არის ოღონდ ეს მხოლოდ იმის დახმარებით როგორი ინტუიცია გექნება როგორ ესეთი გონებრივად მიუძგებით საკითხს აზრიანად და მე ისეთ შეკითხვებს დამისვამ რომ მათქმევინეთ ჩემი ვინ არის აქ ჩარჩოს გარეშეში 7 შეკითხვა უნდა დამისვა მე ალალად გპასუხობ ოღონდ გჭირდება აუცილებლად სუფლიორი მომემზადოს ქართველია სქესი ქალბატონი მამაკაცი ქართველი მამაკაცია ხელოვნების სფეროდან დაახლოებითო კი მაინც ხელოვნებასთან არის ახლოს პროფესიით არა ტელეწამყვანი ანუ არა ხო მე ტელევიზიასთან ახლოს არისო ტელევიზიასთან ახლოს ქართველი მამაკაცი ტელევიზიასთან ახლოს მდგომი ყოფი კითხვებში შეიძლება ჩამჭრე პროფესიით არ ვიცი, თვინ არის არ ვაკონკრეტებ ეს პოლიტიკოსია. მე მეთქეს რომ ბევრი პროფესია აქვს, ეს პროფესიაზე არ ჩერდებაო, ძიების პროცესში არისო, უმცირე მოძრავი ადამიანიაო, ანუ ბევრი მე გამოდისო. ოკეი, ასაკით საშუალო ხნის უფრო ყოველ შემთხვევისათვის 30-მდე. ალბათ 30-დან 35-მდე. სიმპათიურია. სიმპათიურია. ჩემი მეუღლეა? ჩემი მეუღლე სიმპათიურია? აბა რა. ეს თქვენთვისაა სიმპათიური თორე აბა. რა საკვირველია, ჩვენთვისაც სიმპათიურია და ტელემომღერალი. ესე იგი, ხუმრე. ტელევიზიასთან ახლოსთან. მოკლედ ესე იგი, თქვენი მეუღლე, არა, იმდენი ილაპარაკეთ, უბრალოდ ჩვენ ჯადოსნურმა პალიტრამ გააჩინა თქვენი მეუღლე და არ შეიძლება და მისი ამოცნობის გარეშეც რაღაც უნდა ჩაიფიქროთ, ხა და აუცილებლად აგიხდებათ. ეხლა მარტო სიმღერას კი არა, ფილმსაც გადაიღებთ თქვენ მეუღლეს.
მოკლედ სიმონო დრო გავატარე. მიხარია რომ ასე არის ჩვენ მოგვწევთ. ვქარობ და კიდე დიდი სიმონობით დიდხანს დავჭირდი. ჩვენ ისევ შევხვდებით ერთმანეს, იმიტომ რომ გვაქვს ეჭვი, ვისაც გულიწდება დროის სიმცირის გამო იმათაც უნდათ კიდე მობრუნება ჩვენთან, ასე რომ ერთ ჩვენი ერთ დღეს ვფიქრობ თავს მოგიკრით ყველას კაი საპატიო მიზეზის გამო. ეხლა კი დავემშვიდობებ მიერ ტელემაყურებელს, გიტოვებთ სალომე ბაკურაძეს სიმღერით, რომელსაც კესარიაზე ხომ მომაღერებია ყელი და ეხა ისეთ ფეხზე გვემღეროს, რომ არავის არ მივეტოვებიოთ, ქალებო, თქვენ გეძღვნებათ ეს სიმღერა და ყველაფერი ისაც დაგეგმილი გაქვთ და გაქვთ აუცილებლად თქვენი კეთილი გონებიდან, ასე ვთქვათ, იდეალამდე ასული აღსრულებოდეთ. მე ვფიქრობ, ჩვენ ამის ღირსი ვართ. კარგად იყავით მომდევნო შაბათამდე, მომდევნო შეხვედრამდე, მომდევნო ახალფერებამდე და მომდევნო სიყვარულის გამოგზავნამდე. აბა კარგად იყავით. Შეთვის ფერი და მაინც გელი სიზმრად მოდიხარ უცებ კრები დღეები ჩვენი მე მახსოვს ყველაფერი სადახარ მიყვარხარ შენახარ ცნება ჩემი გეძახი სადახარ მიყვარხარ შენზე ფიქრი არასდროს